დღეს მარადიული ქალაქის გულში ქართული სიტყვა განსაკუთრებული ძალი ჟღერს. აქ რომში იმართება შოთა რუსთაველის უკუდავი პოემის ვეფხის ტყაოსნისადმი მიძღვნილი ღონისძიება, რომლის ორგანიზატორიც გახლავთ საქართველოს პირველი საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ბატონი ბეგი თავართქილაძე, რომელიც უკვე 40 წელზე მეტია საზღვრებს გარეთ ქართულ საქმეს ემსახურება. ზოგჯერ სამშობლო მხოლოდ ადგილი არ არის, სამშობლო ისენაა, რომელსაც უცხო ქვეყანაში მოულოდნელად გაიგონებ. სიმღერაა, რომელიც თვალებს აგიცრემლიანებს. სახეებია, რომლებიც წლები არ გინახავს, მაგრამ მაინც შენიანებად გრძნობ. ემიგრაციაში დრო სხვანაირად გადის, თუმცა არის დღეები, როცა კილომეტრები მნიშვნელობას კარგავს. რომში შოთა რუსთაველის სიტყვამ ქართველები კიდევ ერთხელ შეკრიბა. სხვადასხვა ქალაქებიდან, სხვადასხვა ბედით, მაგრამ ერთი ფესვებით. აქ აღარავინ იყო მარტო. აქ ყველა ერთ სამშობლოს ატარებდა გულით. ალბათ ამიტომაც არ კარგავს ძალას რუსთაველის სიტყვა. ვინც მოყვარესა არ ეძებს, იგი თავის ამტერია. დღევანდელი შეხვედრა მხოლოდ კულტურული ღონისძიება არ ყოფილა. ეს იყო მონატრებულის ჩახუტება, გულით ნათქვამი ქართული სიტყვა და შეხსენება, რომ სადაც ქართველები ერთად განან, იქ საქართველო არასოდეს არის შორს. Poetis შოთა რუსთაველის აპოლონის მოყვარეს ანაზებს თავისთან მზად სიტყვისთვის, მაგრამ ძალიან დიდი პატივია, იშვიათად ვხედავ ამდენ ქართველს ერთად და რა თქმა უნდა, ნოსტალგია ყველა დიპლომატს, ყველა ემიგრანტს გაგვაჩნია და ძალიან მიხარია ამდენი ლამაზი ადამიანის ჩემი ქართველების ნახვა. ცოტა პოპულისტურად უნდა ვთქვა, ვინც მოყვარეს არ ეძებს ის თავის მტერიაო, ჩემი იტალიელი მეუღლე 20 წელი იტალიელების რძალი ვარ და ერთხელ პატარა შეკამათებისას ეს სიტყვა უთხარი და გადაუთარგმნე და დაუმახსოვრებია. და ყველა სუფრაზე საქართველოში იწყებს ამ სიტყვებით და დღეს რო უთხარი რომ რაღაცა ნიშანდობლივია მეთქი წამომყვა Giulio ho detto le parole quelli che sappiamo tutti quanti და ძალიან დიდი სიამოვნებით წამოვიდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ფილოსოფიაო და მე მახსოვს რომ იტალიელებსაც ეუბნება ხოლმე ამ შესანიშნავ სიტყვებს, რომელიც დღეს კიდევ უფრო ნიშანდობლივია მთელი სამყაროსთვის, როდესაც ამდენი ომიანობა, ამდენი შუღლია, ამდენი გაჭირვება, იმიტომ რომ ადამიანი არ არის მარტო. ბატონებო, მოგესალმებით. ბეგი ბატონო, შემთხვევით არაფერი ხდება. თქვენს ორგანიზაციას კოლხეთია. მთელი კოლხეთი აქვთ. სამეგრელო, აფხაზეთი, იმერეთი, რასაც ადრე კოლხეთის საერთო ქვიოდა, ჩამოვიდა თქვენს დასახებაზე და მივიღეთ ეს ძალიან დიდი აფრიკა. ძალიან ძლიერი გამონათქვამია, ვინ მოყვარეს არ ეძებს, იგი თავის ამტერია და ძალიან სასიამოვნოა, რომ ყველაფერი დღეს ხდება ილიაობას, ეს ილიაობაა და ილიაობა დღეს უნდა გავიხსენო ილია ჭავჭავაძის მიერ ნათქვამი სიტყვა გელაჩი. ჩვენ გირდება ურთიერთობა საოცარი სიტყვებია, რომელიც დოქტრინას უდევს აბუნდად ბედნიერი მორიგება ერთმანეთის შეუბრალავად და დაუგონებლად. ეს ჭირდება საქართველოს და ეს ჭირდება დღეს მსოფლიოს. არავითარი უფროსობა, არავითარი დამონება. ჩვენ ვართ ამ პლანეტის შვილები, ამ პლანეტის შვილებმა უნდა ვიცხოვროთ ერთად და ვიყოთ ერთმანეთის მიმართ კეთილგანწყობილი. რომის მერიის მიმართ, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება, რომ აღმართულიყო ძეგლი, არა ბიუსტი, არამედ ძეგლი, უნდა დადგმულიყო იქ, სადაც იტანებია და ეს ჩვენი შიგა პრობლემებია, საქართველოს შიგა პრობლემები, რომ აქ ძეგლი არ არის და არ არის იმამის და სადაც მერია მიიღო გადაწყვეტილება. დღეს რომში ჩამოვედით და კოლხეთის და საქართველოს წარმომადგენლები ვამბობთ, მადლობა რომის მერიას იმ გადაწყვეტილების და უნდა აღსრულდეს ისე, როგორც თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ აღიმართოს ძეგლი და აღიმართოს იქ, სადაც მსოფლიო იტანები არის. მე ვარ ჩამოსული იმ კენჭით, რომელიც აფხაზეთის სანაპიროზე არის. ამ კენჭს ვატარებ ნიშნად იმისა, რომ ჩვენ ვიყვარს ჩვენი ძმები აფხაზები, ჩვენი ძმები ოსები, ჩვენ ვართ ერთნი და ვის როგორ არ უნდა უნდადეს, მაინც ვიქნებით ერთნი, როგორც ეს კენჭი ერთიანი, ასევე ერთიანი ვიქნებით. ეს იდეა ილიაობა ინდანთან დაკავშირებული
შოთა რუსთაველის ეკთან ვართ და ჩამოვედით რომ ჩვენს მეგობრებს ჩვენს ბატონ ბეგის და საზოგადოებას გადავწყვეტ ბიბლია რომელიც არის უნიკალური შესრულებით და განსაკუთრებული როგორც ითქვია სულ 3 ეგზემპლარი გაკეთდა ასეთი და ვარ ბედნიერი რომ ერთ ეგზემპლარი რომში და იქნება ჩვენს მეგობრებთან ბატონ ბეგისთან და იქნება ამ დათვისნობაში გამოვიტანეთ ეს არის პატიმრების სიგელი რომელიც შეიქმნა დიდი კაცის ერა ბერძენიშვილის სახლში ხელი მოეწერა რეზო ჭვიდის სახლი ხელი მოაწერეს ამორ პიროვნების გარდა აზორ კუმაიშვილმა დივი კოვიჩმა არიან ხარხალაურმა თემურ გუგუშვილმა ომარ ყეიზემ არნოლდ გეგეჭკორმა რომან ურუამ რამაზ გურაშვილმა ძალიან ბევრი პიროვნებამ ეს არის უნიკალური იმით რომ მაშინ გადაწყვეტილება იქნა მიღებული როდესაც კარგი და მაგარ პიროვნებას გადავსახეთ თუ იმსახურებს იმას რაც წერია თავში სიტყვები მოაწერეთ ხელი ვინც გადაცემთ ამას და ვისაც სურვილი ექნება შემოუვებდეს ეს ასე იქნება ილია მეორე ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაზრიეროთ შემდგომ პატრიარქი დღევანდელი ესწრებოდა ამას როდესაც ვაკეთებდით და ღმრთ პატივცემულ ბეგი გავაკილოთ პატიმრების სიგელი ეს არის ბატონო ბეგი ქვეყნის წინაშე თქვენი პატრის დაფასება ჩვენს მიერ ეს არის ქვეყნის ელბედობის ჯამს სამშობლოსათვის ერთად დგომის დიდი სურვილი და ბევრი რამ წერია დიდი სიამოვნებით გადავწყვეტ ბატონო ბეგის ჩვენი დელეგაციის წევრების ხელმოწერა არის ვინც იციან ამ განწყობას ყველა შეშლია მოაწეროთ ხელი და პოლხეთის ამ საფუძველში იქნება უნიკალური როგორც ითვლიან როგორც რელიკვია ყველას ხელის მოწერა ექნება რომ შოთა რუსთაველის ეკთან შედგა რომში და შედგა ბილიაო დიდი მადლობა შოთა ამბობდა იმას რომ მეგობრობა გადახიდოთ და მოვედი სწორედ მეგობრობა გამოგეყვანა შოთა რუსთაველი არის სწორედ ის რომელიც განსაკუთრებულად მინდა ბოლოში მინდოდა მეთქოდა ბატონ ბეგის ამ შემოძახებას ვერდები ამერიკელებმა ჩაატარეს გამოგიქვა 45000 კაცი ინტელექტუალი გამოიკითხა თემის სოფიოს მასშტაბით ჩვენ დანტეს ქვეყანაში ვამბობთ ამას რომ აღიარებული იქნა რომ სოფიოს ყველა დროის ყველაზე დიდი პოეტი არის შოთა რუსთაველი ეს აღიარებულია და სწორედ ამ ძეგლთან ვარ ილიობა გეზვარ ვარ ბედნიერი რომ სოფიო ინტელექტუალებმა ასეთი რამ გადაწყვეტეს და აუხარდება შოთა რუსთაველსაც ეცაში როცა ვიტყვით რომ საქართველოს მიგრანტებმა გადაარჩინეს და გამოვიდა პირველი წიგნი რომელსაცვია ემიგრანტი რუარა ნიჟერატის იტალიაშია სწორედ ის და მისი პირველი ეგზემპლარი მაქვს ამ პირველი ეგზემპლარი ყველა ემიგრანტს ადლობა ბადმიერება თქვენ სწორედ აი ამ დღეს შოთა რუსთაველის დღეს და დარწმუნებული ვარ რომ საქართველოს დააფასებს იმ ვადს რაც ემიგრანტებმა აუკეთეთ თქვენ ხართ საქართველოს ოქროს ფონდი მოგესალმებით ყველას დიდი მადლობა და ვიცხოვრობ შოთა რუსთაველის განწყობით მეგობრობა გადახიდათ ვინ მოყვარეს არეძებს იგი თავისა მტერია რა იყო ამ ღონისძიების შექმნის მთავარი мотивация? მეგობრობის სიყვარულის თემა აუცილებელი იქნებოდა რომ ხმამაღლა გადვეჟღერებინა. ვიფიქრეთ ვინ შეიძლება იყოს ამის თემა საფუძველი გარდა შოთა რუსთაველისა და იმდენად რამდენადაც ჩვენ გათამამებული ვართ ამ ფაქტით რომ შოთა რუსთაველის ბიუსტი მიუხედავად იმისა რომ აქ უნდა ყოფილიყო შოთა რუსთაველის ძეგლი და არა ბიუსტი და რატომღაც ჩვენთვის სულიად გაურკვეველი მიზეზების გამო ეს იყო უყურადღებობა თუ ეს იყო გათვლილი გაანგარიშებული
სიბოროტე მე ასე ვიტყოდი რატომღაც დაიდგა ბიუსტი. ნუ გასაგებია ბიუსტი არის იაკობ ნიკოლაძის 46 წელს ჩამოსხმული ბრონზში არის შესანიშნავი ნამუშევარი, მაგრამ იგივე რომის მერის გადაწყვეტილება იყო, რომ აქ უნდა დადგმულიყო მთლიანი მონუმენტი, ისე როგორც ბატონმა თეიმურაზმა აღნიშნა თავის მისასალმებელ სიტყვაში, მაგრამ ამჯერად მისი ქანდაკების ბატონო თემურ, რატომ არის მნიშვნელოვანია კათოლიკისთვის ამ ისტორიული ღონისძიების გაშუქება? ეს არის ეროვნული ტელევიზია. მამული შვილები იყვნენ დაკავშირებული. ეს ხაზგასმა გავაკეთე, რომ მერაბ ბერძენიშვილის სახლში შეიქმნა, რეზო ჩხეიძის სახლში ხელი მიუწერა. არნოლდ გეგეჭკორია, ნაზორელი კომაიშვილი, გივი თოიძე, ომარ ხეიძე, რომან ლურუა, კარიელ ხარხელაური, ემურ გუგუშვილის ეროვნული კაცები არიან. აი ამიტომ ტელევიზია კარგად თქვა მერაბ ბერძენიშვილმა, რომ ეს ტელევიზიებია, რომელიც იყვნენ მაშინ დაუყავენ ამ ქვეყანას. ერთი ეროვნული მართალი ტელევიზია საჭირო. არ არის ეგრეთ ადვილი ამის შექმნა, ყველანი წვალობთ და ვით შემოგვერთდება ამ საქმეში. ყველას დიდი მადლობა. მეცნიერთა კონგრესი ამ მიმართულებით მუშაობს და ძალიან კარგია, რომ აი ასეთ დღეს, შოთა რუსთაველის ასეთ დღეს აქ ვართ, თანაც ილიაობა მნიშვნელოვანია ძალიან და საქართველოს მართლა ჭირდება ის რაზეც აქ ვინც მოყარეს არიძებს იგი თავის ამტერია და დღეს კიდევაც რომ საქართველოს ჭირდება დიდი შერიგება ყოველგვარი დამონებისა და აი როგორც იტყვიან მისი უფროსობის გარეშე როგორც ილია ჭავჭავაძე სხვა გელაჩი ძალიან მნიშვნელოვანია და აქ რო ვარ კარგია მეცნიერთა კონგრესი და ტელევიზია ქართული ტირა ამ მნიშვნელობა აქვს დღევანდელ ღონისძიებას და რატომ არის მნიშვნელოვანი რომ ის სწორედ რომში ტარდება მოგესალმებით დიდი სიყვარულით საქართველოს ასოციაცია საქართველოს ქალბატონების სახელით, ელადისო ჯორჯიას სახელით, აკადემია გვირილას სახელით. ნუ პირველ რიგში ჩვენი ბრწყინვალე ქალბატონი ერნა წიფური, აკადემია გვირილას დამფუძნებელი და პრეზიდენტი არის მოწვეული ამ ლამა საპატიო საღამოზე, სადაც მთლიანად საქართველო და იტალია, სრულიად საქართველო და იტალია ეფერება შოთა რუსთაველის სახელს. მის შემოქმედებას და აგრეთვე დიდი სიყვარულით იტალიას და საქართველოს ვეფერებით ამ ღონისძიებით ძალიან ბედნიერი ვარ რომ აქ ვიმყოფები დიდი მადლობა ბატონ ბეგი თავართხილაძეს ჩვენი უნიკალური საზოგადო მოღვაწე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენელი მე მგონი პირველი დიპლომატი იყო ბატონი ბეგი იტალიაში ვინც წარადგინა ღირსეულად საქართველოს სახელი და დიდი მადლობა ბატონ ბეგის აქ მოწვევისთვის, დაფასებისთვის, სიყვარულისთვის და არაჩვეულებრივი ხალხია აგრეთვე ჩვენს გვერდით ეროვნული დიდებული საზოგადოება ბატონ თემურ შაშიაშვილი ნახეთ არაჩვეულებრივი კაცი მოვეფერეთ დიდებული კაცი უამრავი სტუმარია ძვირფასი და საყვარელი და Eppure di sicuramente il fatto armatebebi. Grazie di cuore. No, vi ringrazio per questa significativa ricorrenza che avete fatto in una circostanza meravigliosa e umilmente insomma richiamo un po' la storia perché diciamo che la Urbano VIII intervenne per sostenere eventualmente. Allora, buonasera a tutti, io mi chiamo Elena e quest'icona ho deciso di dipingerla per il mio padrino che si trova in Georgia ed è appunto il prete della chiesa che ha nominato prima 100.000 martiri e ho deciso di regalargliela proprio perché il mio padrino è nato nel periodo di riprodurla, diciamo, cambiando colori e adattandola a una forma diversa. გამოფენის შემდეგ ეს ხატი წაბზანდება თბილისში და გადაეცემა 100,000 მოწამის სახელობის ტაძარს. ნამუშევრებიდან მინდა საჩუქრად გადმოგცეთ შოთა რუსთაველის ხატი, ასე დავარქვი, ხატი, რომელიც მძივებით არის შექმნილი, რის გამოც მოკლედ ემიგრაციაში
რასაც ქმნი ერთი სიტყვით ხელნაკეთი ნივთების უქმნი ყველაფერს მხოლოდ და მხოლოდ ღამით და მე საჩუქარი მინდა ბატონ ბეგის გადავსე ჩემი მისდამი უღრმესი დიდი აი პატივისცემით და სიყვარულით ძალიან დიდი მადლობა რომ მე დღეს გვერდით მიყოფებით ჩემგან საქმეს. Allora, queste due opere sono fatte da me durante la notte perché dice che durante il giorno solo stato civile Baxi Giovanni 1030 წელს ქრისტეს შობიდან ესე იგი მეორე საუკუნეში იტალიას რომს მოადგა ფლოტი კოლხეთიდან და იმის პატრონს რა თქმა უნდა რაფალ ფლოტის ფლობელი იყო ძლიერი პიროვნება იყო მდიდარი პიროვნება იყო და რომში სათვისტომოს ასე წერია მაგრამ ალბათ თავის სათვისტომოს აქ ქართველები იყვნენ გაუკეთა საჩუქარი რაღაც დიდი თანხა მისცა მე არ ყოფილვარ ბატონო ვახში არა ხომ არა იმ დროს რომში არ ვიყავ აი იმ დროს არ იყავით და ვინც იყო ისინი დაასაჩუქა და მერე გაირკვა რომ პირველი ქრისტიანული ეკლესია რომელიც აიგო რომში ეს იმ კაცმა გააკეთა და მისი სახელი არის მარკიონ ფაზისიდან მარკიონ ფაზისელი აქედან გასული მერე ევროპის რამოდენიმე ქალაქში კიდე ააშენა ეკლესიები ქრისტიანული ეკლესიები მეორე საუკუნეში ეს მეორე საუკუნეში ჯერ სახარება დაწერილი არ არის და იმ კაცმა პირველი რედაქცია აი ამ ახალი აღქმის მან გააკეთა ამ მარკიონ ფაზისელმა და ეს ისტორია ყველაფერი ჩვენი მეცნიერთა კონგრესის წევრმა ბატონმა გია კვაშილავამ აღმოაჩინა და შეისწავლა და ყველაფერი ეს მან გააკეთა აქ ვატიკანში ვატიკანის ბიბლიოთეკაში მე მის თქმა მინდა რომ აქ რომში ვატიკანში თქვენს ბიბლიოთეკებში უამრავი ასეთი ალბათ ჩვენი ცხინვალე ისტორიული მოვლენები არის აღწერილი და ეს ყველაფერი შესასწავლია ჩვენი მეცნიერები ამას აკეთებენ და ჩვენ ამას ხელს უწყობთ და აი ამ საქმიანობის ერთ-ერთი გამძელებელი დღეს აქ ბატონი ბეგი აღმოჩნდა მე მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის რომ ვარ აქ ვარ იმიტომ რომ თქვენ მოგვიწვიეთ და მექნება საშუალება ყველა ქართველს მიმართო და კიდევ ერთხელ ხაზგასმით თქვა ჩვენ ვართ ევროპელები მეორე საუკუნეში ჩვენი წინაპრები აქ ჩამოდიოდნენ არა როგორც ნუ რაღაც ესე იგი თავის გადასარჩენად არამედ კულტურის გასამდიდრებლად მეცნიერების გასამდიდრებლად და აი დღეს რადგანაც შოთა რუსთაველის დღე არის აი იმ მარკიონის ენაზე ის ლაპარაკობდა წინარე ქართულზე ესე იგი კოლხურზე ესე იგი მეგრულზე და იმ შოთა რუსთაველი რომელიც 800 წლის შემდეგ დაიბადა და შექმნა ეს ნაწარმოები მისი ერთი კუპლეტი იმ ენაზე უნდა გითხრათ კოჩ ხოძირეს მიდგარდუნი წარპის ხედო ინგარდუნი სახე ყილოშა უგუდუ უჩარ რაში ალურდუნი ლაგავიდო უნანგირს ბრილიანტე წკინანდუნი კოჩ გერგაზი მიდგარდუნი რებითხვე ანგარიში აი ასეთი ლექსი ეს არის ბაბუაჩელის ნათარგმნი ლექსი რომელიც მან გააკეთა ჩემს ასაკში 80 წლისამ დაიწყო დიდი მადლობა შოთა რუსთაველს მარკიონს და ბატონ ბეგითავარდიებას რომელმაც იმდენი იცურა საბჭოთა კავშირის ნაკრების შემადგენლობაში რომ შემდეგ ქართული ტიმუს დირექტორამდე მიცურა. გთხოვთ მოგზავნეთ ქალბატონო მედია აბაშიძე. დიდი მადლობა მოგესალმებით ყველას.
არაჩვეულებრივი საღამოა. მადლობას გიხდით ბატონო ბეგი ამ საღამოსთვის. ბედნიერი ვარ, რადგან ნახე ძალიან ბევრი ქართველი ქალბატონი, უნიჭიერესი ქართველები, უნიჭიერესი ქართველი ბავშვები. მე მინდა განსაკუთრებით მოგეფეროთ ემიგრანტებს. ჩემ საყვარელ ემიგრანტს შევხვდი აგერ ამ ქალაქში და მე ვთვლი, რომ დღეს საქართველოში უნდა შეიქმნას ახალი ქართლის დედის ძეგლი. ეს უნდა იყოს ქართველი ემიგრანტის ქალის ძეგლი. თქვენ ამას იმსახურებთ. მადლობას გიხდით ყველას, თავს არ შეგაწყენთ. მადლობას ვუხდით ჩვენს საკონსულოს ასეთი კარგი ორგანიზებისთვის და ვიყვარხართ ქართველებს, ერთმანეთი გვიყვარდეს და ვიყოთ ერთად. მეგახმართ ემიგრანტი დიზაინერი ქალაქ ბარიდან, როზეტა კიტოვანი, რომელიც 13 წელია უკვე შიმშვილთან ერთად ცხოვრობ ბარში. ცხოვრობ და მოღვაწეობ, ანუ მე მუშაობ საქორწილო კაბელზე მაღალი მოხდის ბიზნესში. და ვაგრძელებ ასე ცხოვრებას, ანუ შოთარუსთაველს რაც შეეხება 13 წლის განმავლობაში ოცნებაში მქონდა მოსულიყავი აი შოთარუსთაველის ძეგლთან და რაღაც პატარა ღონისძიება გამეკეთებინა. ეს იდეა სულ მაწუხებდა და რამდენიმე თვის უკან მე და ჩემი მეგობარი ჯოქიძე ჩამოსულები ვიყავით ბარში რაღაც პატარა საქმეზე და მოვიდით აქ. ისეთი ემოციური იყო ეს შეხვედრა, ისეთი ემოციური იყო, რომ აი სურვილი ავისრულეთ და იმ დღეს დაიბადა ეს იდეა, რომ აქ უნდა ჩატარებულიყო ესეთი ღონისძიება და მადლობა ბატონებს, რომ ჩვენ მოგვიწვია აქ და მოგოცა მისაღებება. გამოგვეფადა ის სიყვარული, ის სიამაყე, რაც მართლა ქართველ ადამიანებს ბატონმა შოთარუსთაველმა დაგვიტოვა. ბეშიდან რომში სწორედ ამ ღონისძიებისთვის რა შეგრძნებებია პირველ რიგში ამას გითხოვთ? ალბათ სიამაყე. ეს ქართველების ეს არის დამახასიათებელი თვისება. შოთარუსთაველის ძეგლთან დღეს საოცრად ამაყი ვიყავი. მთელი საღამო საოცრად ამაყი ვარ. აქ ძალიან ბევრი კორიფეს ძეგლი დგას შოთარუსთაველის გვერდით და მიმდებარედ, მაგრამ ჩვენთვის ეს იყო საოცარი შეგრძნება. ალბათ ცხოვრებაში დაუვიწყარი დღე იქნება, როგორც ისტორიკოსისთვის რომი მარადიული ქალაქი, სანატრელი ქალაქი იყო მუდმივად. ნანახი არ მაქვს ჯერ აი ამ ტერიტორიის გარდა არაფერი, არსად არ ყოფილა რომში, მაგრამ იმდენად სხავსე მივდივარ, ვთვლი, რომ ყველაფერი ვნახე უკვე, იმდენად შევივსე დღევანდელი დღით და ხდება დღევანდელი დღის გავიმეოროთ დღევანდელი სამთავური ის მოყარის არიძებს იგი თავისთან პერი. გესალმებით, მე ვარ ფიქრია გოჭოხიძე. ქალაქ ბარიდან ჩამოვედი დღეს აქ ღონისძიების მთავარი ორგანიზატორის პირველი იტალიაში საქართველოს პირველი ელჩის და ასოციაცია პოლხედის მისი ხელმძღვანელობით სტარდება ეს საღამო დამფუძნებლის ბატონი ბეგლარ თავარქელაძის მოწვევით ვიმყოფებით აქ. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად უცხოეთის ცის ქვეშ ქარგავდეს საქართველოს ასე ლამაზად. ეს ძალიან დიდი მიღწევა და ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და მე მადლობას ვუხდი ყოველთვის მოვუხდი ბატონ ბეგლარის რომ მომცა ეს საშუალება. მე დღეს მე თქვა რომ მე ქართველი ვარ აი ესეთი ძვირფასი დამსწრე მაყურებლის წინაშე და აგრეთვე საქართველოსთან ჩამოსული სტუმრების წინაშე, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან 16 წელი ემიგრაციაში ვიმყოფები და ჩამოსვლის პირველი დღიდან ვეცადე რომ არ გამოწყვეტა კავშირი სამშობლოსთან და მე შევძელი. ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის აქ ყოფნა. ძალიან საინტერესო ადამიანები გავიცანი დღეს. ვამაყობ იმით, რომ ჩემში არის რაღაც ნაწილი, მაგრამ საკმაოდ დიდი ნაწილი ქართული სისხლის და ის რაც მე აქ დღეს მოვისმინე, ვნახე, ძალიან გულთან ახლოს მივიღე. და იმედი მაქვს, რომ აი ეს ჩვენი ესეთი თქვათ ერთობრივი მუშაობა, რაც ჩვენ დღეს აქ შევქმნით, აი ეს არაჩვეულებრივი საღამო იყო. მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოუხადო ბატონ ბეგის ორგანიზატორ საღამოსი. რამდენადაც ვიცი ჩართულობა იყო საქართველოს საკონსულოსის ამ ღონისძიებაში. არაჩვეულებრივი იყო, ვიხილეთ მშვენიერი ნიჭიერი ქართველი ადამიანები, ვინც ცხოვრობენ რომში, ჩვენსავით ჩამოსული სტუმრები და კიდევ ერთხელ იყო სულისა და ხორცის ზეიმი, ესე ვთქვათ რა, და ის რომ შოთარუსთაველის ძეგლთან გაიმართა ეს ყველაფერი, ის რომ ეს უდიდესი პოეტი კიდევ ერთხელ გვაფიქრებს იმ ღირეულ
თვისებებზე, რაც ადამიანში უნდა იყოს, ყველა ერთმანეთ ვაღიარებდით, როგორი სიყვარული იყო, როგორი მუხტი იყო, როგორი ქართველობა იყო. Რა თქმა უნდა, იყო სევდაც ემიგრანტების მიერ წარმოთქმული ლექსების და ეს ტკივილი, მაგრამ მაინც ვიტყვი, რომ დღევანდელი დღე შედგა ზეიმად და ულოცავ თითოეულ ჩვენთაგანს დამსწრეს ორგანიზატორებს ამ არაჩვეულებრივ დღეს. და რას ნიშნავს თქვენთვის, რომ ქართული ტივი აშუქებს ამ ყველაფერს? ხო, ამას ჩემთვის ძალიან დიდი დატვირთვა აქვს, იმიტომ რომ გარკვეულწილად ჩვენმა გუნდმა, რომელშიც თქვენც მოიაზრებით, ქალბატონო მარიამ, ავიღეთ დიდი პასუხისგებლობა, ახალი სივრცე გამოვაჩინოთ ქართულ ტივში და ალბათ დამერწმუნებით, რომ ჩვენ ასე მასშტაბური გეგმები არ გვქონდა, როგორც დაიწყო ეს ყველაფერი. მადლობა ღმერთს ამისთვის, მადლობა თითოეულ ჩვენთაგანს, მადლობა ჩვენს გუნდს და ვიცი რომ ეს პროცესი არის უწყვეტი, ჯერჯერობით ერთი წლის მანძილზე, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ძალიან ბევრი ქვეყანა გვაქვს უკვე დაგეგმილი, გვაქვს მიწვევები, გაჩნდა ძალიან დიდი ინტერესი ადამიანების მხრიდან, რომ გაკეთდეს რაღაც გარკვეული სიუჟეტი, გავაშუქოთ ჩვენს ეთერში და ეს და ყველამ ერთად ვაკეთოთ ქართული საქმე, რა თქმა უნდა, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ვარ ამის მონაწილე, მცირედით მაინც. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენთან იყო ქალბატონი მედია აბაშიძე, სააქციო საზოგადოების დიდებული ღონისძიება იყო, ძალიან კარგი, მე ნამდვილად არ ველოდი, რომ ასეთ ნოტაზე შესრულდებოდა. აი უკეთეს ვერც ინატრებდი ალბათ ხომ? შენ თვითონ როგორ ფიქრობ? ამდენი ყველაფერი იყო მოულოდნელი, ყველაფერი იყო ექსპრომტად და სულ ქართველები. აი აქ იმდენი ქართველები ნახე, რომლებიც სპეციალურად რაღაც ღონისძიებაზე იყვნენ ჩამოსულები. სხვადასხვა ღონისძიებებზე და აი ეს ბიჭი, რომელმაც იმღერა იტალიურად არაჩვეულებრივად ხო? წალენჯიხიდან იყო ჩამოსული დედა და კიდე ვიღაც ქალი ახლდა თან. ძალიან სასიამოვნო იყო. აი ეს ჩვენი მთავარი მასპინძლები, ბატონი ბეგლარი, თავად ხილაძე, მისი შვილი, აი მისი დიშვილი, რომელიც აქ თავარ ვიოლინოს უკრავდა ხო? ნინო მე მგონი ხო? ნინო. აი რაღაც ენერგიით დამუხტული ადამიანები იყვნენ, რომელებიც სხვებსაც მოხტავდნენ და ჩვენც გვერგო რაღაც წილი, ნატეხი ამ ენერგიის. ბატონო ბეგი, ღონისძიება დასასრულს მიუახლოვდა. როგორ შეაფასებდით, როგორ ჩაიარა ყველაფერმა, რა მოლოდინები გქონდათ და თუ გამართლდა თქვენი მოლოდინები დღევანდელ ღონისძიებაზე? ძალიან ბევრი ქართველი იყო, ძალიან ბევრი იტალიელი იყო, ძალიან ბევრი მონაწილე იყო, ძალიან ბევრი სიტყვა ითქვა მეგობრობაზე, ძალიან ბევრი მეგობარი იყო, აქედან გამომდინარე მიზანი მიღწეულია. რა არის თქვენი შემდეგი ნაბიჯი ამ მიმართულებით? შემდეგი, რა ვიცი, ნახოთ, შევაფასებთ შესაძლებლობას. ეხლა პროგრამაში გვაქვს სულხან-საბა ორბელიანის დოკუმენტური სასწავლო დოკუმენტური ფილმის ინაუგურაცია ქალბატონ ნინო რეხვიაშვილის გამომცემლობასთან ერთად და მისი პირველი ჩვენება მოხდება იტალიაში, მოხდება რომში. ტონი ბეგი, მისი მეუღლე, მისი ვაჟი, მისი დიშვილი აქ არიან და მისი მეუღლე კიდევ ვინც ეხლებოდნენ. სასწაულად კარგი დღე იყო. დიდი მადლობა. წლებია ვიცნობ და ვიცი ერთი რომ სხვისი გახარების უნარის კაცია. სხვისი გახარება შეუძლია. მთელი ოჯახი ასე განათებული, ძალიან გაწყინებული, დიდ ქართულ საქმეებს აკეთებ. ჩვენ 1000 ჯერ დავწუნდი ამაში და რაც თუნდაც პატარა თეატრა მელაძის თემები ჩვენ გავიკეთა ეს მართლა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. რა ვიცი, ბატონო, ამიტომ პედია. აქტუალურია ვარ. ალბათ. აქტუალურია ვარ, ჩვენი მეგობრობა კიდევ
ერთ ბაბნერდა და გავიხარე რომ ასე მაგრად თქვა რომ ზოგი მონატრება წლებით არ იზომება. ის იზომება დედის ჩახუტების გარეშე გასული დაბადების დღეებით. იმ სუფრებით, სადაც ჩენი ადგილი ცარიელია. იმ ბავშვებით, რომლებიც სამშობლოს მხოლოდ ფოტოებიდან იცნობენ. ემიგრანტობა მხოლოდ სხვა ქვეყანაში ცხოვრება არ არის. ეს ყოველდღიური ბრძოლაა. როცა გული ერთ ქვეყანაში გიცემს, ცხოვრება კი მეორეში. და მაინც საკმარისია ქართული სიტყვა გაისმას, საკმარისია ვეფხისტყაოსნის ერთი სტროფი წაიკითხონ, რომ წლები, კილომეტრები და მონატრება ერთ წამში გაქრეს. რომში ერთმანეთს ადამიანები კი არ შეხვდნენ, ერთმანეთს შეხვდნენ მონატრებული გულები, გულები, რომლებმაც სამშობლო არასოდეს დატოვეს. ამ წუთებში აქ აღარ არსებობდა საზღვრები, იყო მხოლოდ საქართველო, იყო ცრემლი, რომელიც სიტყვებს აღარ საჭიროებდა და იყო განცდა, რომელსაც მხოლოდ ერთი სახელი აქვს, სახლი.